მოგა საერთოდ მეგობრებო, სახელია საიმონი და დიახ, დაგიბრუნდი, დაგემოვნებით ვიდეოს, მაგრამ ბევრი ვითხოვ და ახიო. ხო, საიმო, დაუნდა დაგემოვნება და არის. რა თქმა უნდა, დავაბრუნდე ყოველთვის და დღეს ბევრი ხალხი მხოვდა უკვე იცით ვიდეოს სახელიც. მაგ შაურმა ბევრი მწერდა და ბევრი მხოვდა. საიმო, ხო, შაურმა დააგემოვნეო და ასარი არა, ამდენი ბევრი მწერს. და რა ვიცი, აჰა. როგორც თქვენ თხოვეთ, შევასრულეთ თქვენი თხოვნა, დღეს დავაგემოვნებ მაგ შაურმას. რა ვიცი, ბევრი იძახს გემრიელიაო და მოგეწონება საიმონო და აი ხა შევყვეთ ვორდ და მოვიდა ამ შეფუთვაში, კარგად შეფუთული, კარგად ჩვენივრად და გავხსნათ, გადავხედოთ სამხრეთ კი, რაც კარგი არის. და ორი ამოვიღოთ, თბილია, ცივი არ არის, თბილია. ოპა. აგეთი ფოსმა ორებლებო, ეს არის ჩვენი მაქშაურმა, ცხალარიანი, დაჟდა ცხალარი. ხოლო და ესაა აქ ვაფშე მაქშაურმაში ჩემთან. ვოლჩი მეტი სხვას ვერ აფიქსირებს. ხოლო ცხალარიანი მაქშაურმა მეტი არა. აი ზომა არის. ამ ხელა საკმაოდ რავი. არც პატარაა და არც დიდი რო, აი მე რამ ხელაო ვეუფი, მაგრამ ცხალარიანი სტანდარტული კაი ზომა რა, მეტი რა გინდა. აი, კარჩე დავაგემოვნოთ როგორი იქნება, ნდია მომეწონება. ნახოთ რა. აჰა, დაია. მაგა კაია. აუ, ძიგრები ხართ ეს რომ მომწერეთ, ეს დააგემოვნებ რა. ორა ზანები მაგ ავტო მეუნებონდე, დააგემოვნე შორმა, დააგემოვნე. მე ავტო გამ მეუნებონდე. კოკოლა, რა თქმა უნდა, კოკოლა. შორმის გარეშე ცოტა ტეხავს. ნამდვილად. აი ძმაო. პური რომ კონდა სკალარი, უეჭველი წავდი და ვიყიდიდი. ნუ ხმათო შეგვიდით არის. ისე ვიზახი რა. სკალარი მქონდეს, ბარე მიქავარ და უეჭველი ვიყიდიდი. უეჭველი. აი, ამიტომ ლინკი იქნება ქვევით აღწერაში, ვისაც სურვილი გაქვთ. უეჭველი გადადით და შეუკვეთე. მასშტაბი ცხალარი და თლიანობაში გამომავალთ ანუ ბოტანით. ნუ გააჩინა სადახარ შენ, თუ საბოთალო წეხარ, მოგივა 3 ლარი მგონი. გაიდა. ზამომიდა. ასე გამოიყურება შვინით, ხორცეული, მაიონეზი, სალა, ტვანილები, ხახვი და ასე შემდეგ რა. და რა თქმა უნდა, ისაა წარე რაღაცა რო სახელი აღარ მახსოვს, მაგრამ წარე რაღაცას პრია ხოლმე რა. და მაიონეზიც უხდება ძალიან შაურმა. აი მაიონეზის გარეშე აი არის. Basta calla. Ese gemriela
მაგნუადის დაგემონების შემდეგ ეს რაღაც გემრიელად არ მიჯამია რა. ირონიც კარგი იყო, მაგრამ აი ამან იმენა აი გომცა რა. ბედნიერება რა. დაგუჭი მაიონეზი გაზმოდის უკვე very nice აი ბევრი რომ მეუბნებოდა დაგემონების კომენტარებში და Facebook-ზე რომ წერდნენ საიმონ უეჭველი მაგშამო დაგუნო მეთქი რა ესეთი რა იქნება მეთქი ესე მაგშაორმა რომ წერენ მეთქი და აი მეუნებოდნენ მაგშაურმა დააგემოვნეო და აჰა ძლივს დავაგემოვნე როგორც თქვენი თხოვნა იყო და რა ვიცი თუ მოგეწონათ ეს ვიდეო უეჭველია დაალაიქოთ თუ და გამოიწეროთ საიმონ სახი და მეტი დაგემონების ვიდეოს აუცილებლად შემოგთავაზე და მე კომენტარებს რა დავაგემოვნო შემდეგში და აუცილებლად გადავხედა როგორ ჩავამჩნიე, ყოფილა კიდე პამიდორი, ეს ვერ დავინახე სამწუხარო. ასევე არის პამიდორიც. ყოლაფერი ხო ამ ინგრედიენტები არ უცვლი ზუსტად და მაგიტო რა. პამიდორიც ყოფილა, კიდე შეება რაღაცა იყოს, მაგრამ მე არ ვიცი ალბათ. მაგრამ ძალიან კარგი არის, გემრიელია და ცხალაში საკმარისი არის, რომ აი რა ვიცი, აი კარგად რო ჭამო რა და მეტი ჭამო რომ აღარ მოგიდეს. შემდეგში. აი ხალი წალე. დავა. ახლა უგემრიელესი რა, აი გადასარევე მაგშაობა. აი მე სახელი მიარა მაქვს რა. პირდაპირ გეუნებით უეჭველი. გადადით და დააგემუნეთ ჩვენი მაგშაობა. აბა ვის უყვარს მაგშაობა? მე. იასია ბიჭო, გეყარებათ. კარგი. შეკვეთები აქვთ მაგშაობას, ასე გააგზელეთ დამატებები ყოველას. და უცებად დააგემოვნეთ თქვენს თუ აღარ დაგემოვნებული. ალბათ გაქვთ, იმიტომ რომ მეტესობა ბევრი მთხობდა მაგშაურმას და ალბათ იცით როგორიც არ და უგემრიელესი და გავი დღეს ეს ის ხო ჩვენი ვიდეო. გთხოვთ რომ გამოიწეროთ საიმონის არქივი, გავაგზავნოთ მეტი ესეთი კონტენტი დაგემოვნების ვიდეოები, იმიტომ როგორაც ხედავთ, ვიუებს კარგად არის, ნუ ბევრი არ არის, მაგრამ როგორაც ვახმიდები, მოსწონს ხარც და დრო უნდა დრო რომ მეტმა ხალხმა ნახოს, ამიტომ ძალიან გთხოვთ, გააზიარეთ ეს ვიდეო. ყველა თქვენს მეგობრებს უთხარით, ვისაც უყვართ ესეთი დაგემონების ვიდეოები, აუცილებლად უთხარით, გააბაზრეთ და დალაიქეთ და კომენტარი შემდეგში რა დავაგემოვნო. და დღეს ეს ის იყო ჩვენი ვიდეო, მიდე მოგეწონათ. მე მომეწონა. და მოგეწონათ ეს იყო და მოვა შეხვედრამდე. Peace. It's like he's free, dying in his free, dying in the dance. Yeah, they have his duck up clowns. Yeah, we step in at the room. Got money in my mind. I got pussy shining, cruddy for my line. And I try, really try, focus on my grind. Why they wanna watch when I ain't got the time? I ain't got the time. Calling me the lyrical one, gangsta, gangsta. I am not a digital one, give me the rum. Let me be, let me.